თქვენ საიდან იცოდით ეს გაგვაგები. მოდი ესეთ რამეს ვინ მე მოგიყვათ? გასაგებია მესმის რა პირველი რაც მინდა გითხრა რომ არ გამკვირვებია რომ ნახე ეს ადამიანები ერთი და საიდან ვიცოდია ვიცოდი პირადად. იმიტომ ქონდა ამის შემოთავაზება პირდაპირ ვეთქვი. შემოთავაზება რომ მოვისმინე და ეხა მათ დასამალი არაფერი არ არის ვარ 18 ეს წლის ერთი დანელი ბიჭი და ნუ ეხა ემოციებს არ მოგიყვებით მართლა ესეთი ემოციები მქონდა და ზურამ მითხრა რომ იმედია ძალიან არ შეგაშინე და რამეც სულელეს არიზაო რა და მოკლედ მეორე მესამე დღეს ისევ დამიბარა კაბინეტში და ხომ არ შეიცვალე აზრი და ნუ უთხარი რომ არ ამეთქი მივედით იმ ბინაში და ავედი ესე ამ ცხაურზე და შევხედე ზურა ესე იჯდა სავარძელში ცხონებული ეს თავი ქონდა ეს მარცხენა მხარეს ხო ესე გამოდის მარცხენა მხარეს გადმოგდებული დაუძახე რამოდენიმეჯერ ვერაფერი ვერ გავაგებინე და აი ეს მათ სიმწრისაგან აი ესე დავეჯაჯგური ამ იმას ცხაურს ან ცხაური რომ ამოვიღე ეს პანჯარა ღია იყო ჩვეულებრივად შევედი და ზურა ჩამოვიყვანე დავაწვინე იატაკზე ის სურათები რომ არის გადაღებული იმ მდგომარეობაში ზუსტად და ჩაუტარე ხელოვნური სუნთქვა ორივე იყო შიშველ მდგომარეობაში ვიღაცას ხომ ამის ეს ინფორმაცია და დაურეკე ბარამიძეს რა გადაწყვეტა ბარამიძესთან დამერეკა მითხრა რომ კობა ეს ინფორმაცია აუცილებლად უნდა იცოდეს პრეზიდენტს ვესაუბრე პრეზიდენტს და უთხარი მომხდარის შესახებ იყო პაუზა და თქვა ეს ფრაზა კარგი მერაბიშვილი მიხედავს მაგ საქმეს